თბილისიდან თიანეთში საბადურის ტყემდე 30 კილომეტრიანი მარშრუტი 40-მა მოყვარულმა ველომრბოლელმა 3 საათ ნახევარში დაფარა. მსვლელობა უფრო ექსტრემალური მოულოდნელად ამოვარდნილი ქარის გამო გახდა. საქართველოს დასავლეთ ტერიტორიების სააგენტოს მიერ ორგანიზებულ მსვლელობაზე ელენე ჩიტაშვილი მოგვიყვება თავის სიუჟეტში. საკუთარი ველოსიპედისა და ჩაფხუტის ქონა, ასევე გრძელ დისტანციაზე გადაადგილების სურვილი. ეს იმ მოთხოვნების ჩამონათვალია, რომელსაც ველოტურის ყველა მონაწილე უნდა აკმაყოფილებდეს. 40 მოყვარული ველომრბოლელი თბილისის ეროვნული პარკის ექსტრემალური გზის დასაპყრობად ემზადება. ველომრბოლელები უკვე მზად არიან, ისინი სტარტს სწორედ ახლა აიღებენ და დაახლოებით 3 საათში თიანეთში, საბადურის ტყეში დაბანაკდებიან. ღამის მსვლელობა გლდანის ტერიტორიიდან დაიწყო. მოულოდნელად ამოვარდნილმა ქარმა ველოტურს კიდევ უფრო მეტი ექსტრიმი შესძინა. ცუდი ხილვადობისა და ამინდის მიუხედავად ველოსიპედისტებმა თბილისიდან საბადურის ტყემდე მანძილი 3 საათ ნახევარში დაფარეს. ეჯეობით არ მიჭიეს, ნახეთ ბოლოში აიქნა. საბადურის ტყე თიანეთის რაიონში, ზღვის დონიდან 1440 მეტრზე მდებარეობს. 922 ჰექტარი, ფართობი მდიდარი ბუნებრივი რესურსით და ლამაზი ბუნებით გამოირჩევა. საბადურის ტყე თბილისიდან 30 კილომეტრით არის დაშორებული, ამიტომ ტყის მასივი მნიშვნელოვან როლს ასრულებს დედაქალაქის ეკოლოგიურ მდგომარეობაზე და თბილის ჟანგბადით ამარაგებს. მას წელიწადის 4-ვე სეზონზე უამრავი ვიზიტორი ჰყავს. საბადურის ტყე თბილისის ეროვნული პარკის დადგენილ საზღვრებს ში მოიქცა, რათა მაქსიმალურად დაცული და შენარჩუნებული იქნას მისი იერსახე. როცა ესეთი მასობრივი ცვლელობა, თუ გწალია ვიღებთ მონაწილეობას. ავი ნერვებსაც ატყნარებს. გამთელი ხარ. მე ვიღე პირველად მონაწილეობას აქ. რა ვიცი, ცოტა რთული ტრასაა, ასე ვთქვათ, მაგრამ მე მგონი გავარჩი თავი. რთული არის ღამესი არ, იმიტომ რომ სადღაცა 5 მეტრის დიამეტრზე ჩანს მხოლოდ გზა და ვერ ხედავ წინახე. ქარი იყო, მაგრამ ზურგის ქარი იყო და ადვილად ამოვიდი. ღონისძიება საქართველოს დაცული ტერიტორიების სააგენტოს ორგანიზებით ჩატარდა. ტურის მთავარი მიზანი დაცული ტერიტორიებისა და ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია იყო. ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთვა და ბევრმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, კარგად ჩაიარა ყველაფერმა. ამ ველოტურის მიზანი არის ველოსიპედით სიარული და ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვა. რაც უფრო მეტი ხალხი შემოგვირთება, მით უფრო ბედნიერები ვიქნებით. 30 კილომეტრი აღმართები არავისა შეუძლია პირველ ჯერზე, მაგრამ ყველანი შეძლებ, თუ მოინდომებ. არის მუსიკა, ჯანსაღი გარემო, ყველაფერი ხალისისთვის, ასე თქო და გართობისთვის. მართალია ცოტა ცივა, მაგრამ გვაქვს დიდი კოცონი თვევით და ძალიან კარგი გარემოა. ეს ბოლოს საბადურის ტყეში სპეციალურად მოწყობილ ადგილზე კარვები გაიშალა. დამღლელი ასპარეზობის შემდეგ ველომოყვარულების განგურთვის დრო დადგა და მათთვის ღიაცის ქვეშ კინოჩვენება მოეწყო. ველურ ბუნებაში შექმნილი სასიამოვნო გარემო ტურის მონაწილეებს ერთმანეთის უკეთ გაცნობაში დაეხმარა. ღამემე კოცონის გარშემო კოლეგებმა ერთმანეთს საკუთარი გამოცდილება და სახიფათო ველო თავგადასავლები გაუზიარეს.